ფსალმუნი 104. ადიდე თუფალი, მოუხმეთ მის სახელს, აუწყეთ ხალხებს საქმენი მისნი, აქეთ იგი, უგალობეთ მას, ილაპარაკეთ ყველა მის სასწაულზე, განდიდდით მისი წმიდა სახელით, გამხიარულდეს გული უფლის მაძიებელთა, ეძიეთ თუფალი და ძლიერება მისი, ეძიეთ პირი მისი მარადის, გაიხსენეთ მისი ნამოქმედარი სასწაულები, საოცრებანი და სამართალნი მის და ბაგეთა, შთამომავალო აბრაამისა, მისი მორჩილისა, ძენო იაკობისა, რჩეულნო მისნო. ის არის უფალი ღმერთი ჩვენი, თელ ქვეყნიერებაზია სამართალნი მისნი. ახსოვს მარადის აღთქმა თავისი, სიტყვა, რომ დაადგინა ათას თაობამდე, რომელიც დაუდო აბრაამს, და თავისი ფიცი ისაკთან. დაუდგინა იაკობს იგი წესად და ისრაელს სამარადჟამო აღთქმად. უთხრა, შენ მოგცემ ქანაანის ქვეყანას წილად თქვენი მემკვიდრეობისა, როცა ისინი თითზე ჩამოსათვლელნი იყვნენ, ცოტანი და შეხიზნულები იქ. ერთი ქვეყნიდან მეორეში გადადიოდნენ, ერთი სამეფოდან სხვა ხალხში. არავის ანებებდა მათ დაჩაგვრას და მათ გამო აფრთხილებდა მეფეებს. არ შეერხოთ ჩემს ცხებულებს და ჩემს წინასწარმეტყველებს არ უბოროტოთ. და მოუხმო შიმშილს დედამიწაზე და ყოველი სახსარი პურისა შემუსრა. გაგზავნა მათ წინ კაცი, მონად გაიყიდა იოსები. გატანჯეს ბორკილებით ფეხნი მისნი, რკინა მისწვდა მის სულს. ვიდრე ასრულდებოდა ნათქვამი მისი, უფლის სიტყვამ გამობრძმედა იგი. გაგზავნა მეფემ და გაათავისუფლა იგი, გამგებელი ხალხებისა გამოიხსნა იგი, დააყენა თავისი სახლის ბატონად და გამგებელად მთელი თავისი მონაგარისა, რათა მოქცეოდა მის თავადებს თავისი სურვილისამებრ და განებრძნო მოხუცებულნი მისნი. და მოვიდა ისრაელი ეგვიპტეში, და გადასახლდა იაკობი ქამის ქვეყანაში, და გაამრავლა ღმერთმა მისი ხალხი ფრიად, და გააძლიერა მის მტრებზე მეტად. შეცვალა მათი გული მისი ხალხის შესაძულებლად, მის მორჩილთა მიმართ სივერაგის განსაზრახველად. გაგზავნა მოსე, მსახურით ვისი, აარონი, რომელიც ამოირჩია, დაამკვიდრეს მათში სიტყვები მისი სასწაულებისა და საოცრებანი ქამის ქვეყანაში. მიავლინა წყდიადი და დააბნელა, და არ გაურჩებულან მის სიტყვაზე. გადააქცია მათი წყლები სისხლად და დახოცა მათი თევზები. ააფსო მათი ქვეყანა ბაყაყებით, მეფეთა პალატებიც კი. თქვა და მოვიდნენ მწერები, ტილი მთელ მათ საზღვრებში. წვიმის მაგიერ სეტყვა წარმოუგზავნა მათ, ალმოდებული ცეცხლი მათ ქვეყანას. მოსრა ვაზი მათი და ლეღვი მათი და დალეწა ხეები მათ საზღვრებში. თქვა და მოვიდა კალია და გრაგნელი აურაცხელი და გადაჭამეს მთელი ბალახი მათ ქვეყანაში და გადაჭამეს მთელი ნაყოფი მათი მიწისა და მოსრა ყოველი პირმშო მათ ქვეყანაში. დასაბამი მთელი მათი ძალისა და გამოიყვანა ისინი ვერცხლით და ოქროთი და მათ ტომებში არავინ იყო უძლური. გაუხარდა ეგვიპტეს მათი გამოსვლა, რადგან თავს დაატყდათ მათ შიში. გადააფარა ღრუბელი საფარად და ცეცხლი ღამის გასანათებლად. ითხოვეს და გაუგზავნა მწყერი და ზეციური პურით გააძღო ისინი. გაკვეთა კლდე და გადმოდინდა წყალი. წავიდა უდაბნოში მდინარედ, რადგან გაიხსენა თავისი წმიდა სიტყვა თავისი მორჩილის, აბრაამის მიმართ. გამოიყვანა თავისი ხალხის სიხარულით, რჩეულნი თვისნი ზარზეიმით, და მისცა მათ წარმართთა ქვეყნები, და ნაჯაფიერებისა დაიმკვიდრეს მათ, რათა დაიცვან წესები მისი და მის კანონებს გაუფრთხილდნენ. ადიდე თუფალი.